რუსეთის საგარეო საქმეთა და სამინისტროს საკუთარ მოქალაქეებს საქართველოში გამგზავრებისგან თავის შეკავებას ურჩევს. რია ნოვოსტის ცნობით, ამის მიზეზად ოფიციალური უწყება საქართველოს მხრიდან იმ უცხოელი ტურისტების წინააღმდეგ სისხლის სამართლის დევნის გამოცხადებას ასახელებს, რომლებიც აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე ოფიციალური თბილისის თანხმობის გარეშე ჩადიან. სინამდვილეში უცხოელებს, რომლებმაც მოინახულეს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, საქართველოში მოხვედრის შემდეგ სისხლის სამართლის დევნა დიდი ჯარიმან პატიმრობა ემუქრებათ. ეს ყველაფერი 2009 წელს მიღებული ეგრეთ წოდებული ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის საფუძველზე ხდება, რომელმაც სხვათა შორის დამტკიცების შემდეგ ევროსაბჭოს ვენეციის კომისიის არაერთი შენიშვნა დაიმსახურა. ამგვარი პრაქტიკის მიზანი ცხადია: ქართული მხარე ყველა ხელმისაწვდომი ხერხით აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დანარჩენი მსოფლიოსგან იზოლირებას ცდილობს, განაცხადა რუსეთის საგარეო უწყების ოფიციალურმა წარმომადგენელმა ნესტერენკომ. ამასთან რუსმა დიპლომატმა განაცხადა, რომ დღესდღეობით რუსები საქართველოს ტერიტორიაზე მუდმივად ხდებიან ძალადობის მსხვერპლნი, მიუხედავად იმისა, იყვნენ თუ არა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში.